Startup-ი Tipic ამზადებს საკვების გათასაზიდი ჩანთებისათვის გათბობისა და გაცების სისტემას. Პანდემიის პერიოდში საკმაოდ პოპულარული გახდა საკვების ონლაინ შეძენა და ეს თემა აქტუალობას დღესაც არ კარგავს, რასაც ქუჩაში საკვებით გადამზიდი კურიერების სიმრავლეც ადასტურებს. Ამ ეტაპზე კურიერების მიერ საკვების მიწოდება ხდება თერმოჩანთით, რომელიც არც თუ ისე დიდხანს უზრუნველყოფს ტემპერატურის შენარჩუნებას. Ჩვენი სტარტაპის მიზანია დამზადდეს მოწყობილობა, რომელიც უზრუნველყოფს საკვების ტემპერატურის კონტროლს ტრანსპორტირების დროს. Ამ ეტაპზე პირველადი პროტოტიპი დავტესტეთ კურიერის სტანდარტულ ჩანთაზე. Თუმცა ჩვენი გუნდი აქტიურად ცდილობს მეტად დავხვეწოთ და სხვა ფუნქციებიც დავამატოთ. Სურვილი გვაქვს ინდივიდუალური მოხმარებისათვის შევქმნათ ჩანთები საკუთარი დიზაინით, რომელშიც გამოვიყენებთ ჩვენს მოწყობილობას, როგორც გათბობის, ასევე საკვების გაციების მიზნით. Tipec მსუბუქი მოქნილი და პრაქტიკულია. Გვჯერა, რომ ჩვენს პროდუქტს აქვს შესაძლებლობა შექმნას თავისი ნიშა.